მაშ ასე ხალხო ბატონი გედევან ფოპ ხაზე გახლა ჩვენი სტუმარი და აი გულწრფელად გეუბნები მე ნამდვილი წელია ვიცნობ გედევანს და აი ერთ-ერთი საინტერესო და გამოკვეთილი პიროვნებათაგანია ვისაც აი ვისთვისაც არ არის უბრალო სიტყვა კონსტიტუცია ვისთვისაც არ არის უბრალო სიტყვა გამოხატის თავისუფლება ვისთვისაც არ არის უბრალო რამ რომ აი ეს კლანი არსებობს მოსამართლეებისა და არ მიდის აი ქვეყანაში კარგად საქმეები არ მიდის აი მე შემცხვა იცი გედევან დღეს ყურებდი აი ჩემი ჟური მას აქა ოპერატორი ვღაც ძალიან კარგი ბიჭა პოლიციას შეეშალა თუ რა იყო კი რა კამერა გააგდებინა ხელი წრა აი რას დღეს ხდებოდა აი აფხაზეთის თავრობა თუ რაღაც აი კომიკური დაწესებულება არის და იქ აქციაზე ჭიდაობა რო ატყდა ხალხო არ არის ეს კარგი და სწორი გამოხატვის თავისუფლება ფუნდამენტალური უფლება წესი და რიგით აი მართლა კედევან არ ვაზვია და მე იმ დღესაც მოუყევე თბილისის ხელისუფლების ჩვენი მთავრობის ბრალია რაც ბარდაგი არის ამ ენგურზე სოხუმის თავრობის და მოსკოვის თავ რა უნდა ამის მოგვარებას მithumetes საერთაშორისო ისენი შეხვედრები გვაქვს იქ უნდა და რუსეთის არის მიერთებული მეუთოს დეკლარაცია თუ მოძღვრებას რომ ასე თქვა საზღვრების თავისუფალ საზღვარზე თავისუფალი გადასვლის გამოგვეყენებინა რაღაცა მექანიზმი აღემუშავებინა გედევან ცოტვა ეს ხალხი მართლა იცი ახლა მე ძალიან ხშირად დავდივარ ინტერნეტს არ გადმოდის ხოლმე და რატო უნდა ხდებოდეს აი ესე დრამამდე და ტრაგედიამდე მისვლა ბოდიში ახლა ბევრს საუბრობდა ისრაელში ღაზის სექტორიდან 60-დან 70,000-მდე კაცი შემოდის ყოველდღიურად სამუშაოზე და საღამოს ბრუნდება დარეგულირება უნდა ამას აი აქამდე მიყვანა არ შეიძლება იცი და შენეული შეფასება ეს დღეს რაც ხდებოდა ახლა აღარ საუბრობ ამ რიონის აი მისი რა ქვია ჰესის წერი მისი რა ქვია მოწინააღმდეგეთა უფლებების ტოტალურ დარღვევაზე არა სიბინძურია ეს არყების დადება და შენ შეფასება კიდევა ცუდია რაც ხდება ბატონო დავით ჩემი აზრით ახლა მთავარია ის წინაშე ჩვენ დავდექით რაც ახლა აი პოლიტიკური კრიზის ფონზე ყველა ზემეთად ჩინათ არის რომ ხელისუფლება საერთოდ არ აინტერესებს ვინ რას ფიქრობს რა ეს მათთვის არის კატასტროფა მე ეს ხარისხოვანი ამიტომ ახლა იმის გადათვლა რამდენი ადამიანი გამოვა ჰესის წინააღმდეგ რაც კრიტიკული მასა დაგროვდება თუ არ დაგროვდება ეს ხალხი მე არ თუ არა მათთვის საშიში სტანდარტი უნდა იყოს ხელისუფლებისთვის როცა რაღაცა ასეთ საკითხზე გამოდის ძალიან დიდი რაოდენობა სახელმწიფოებრივადაც რომ მიგაჩნდეს რომ ეს სწორია შენ უნდა გადახედო ეს საკითხი ხახსნილობა ყოფილიყო ეს კომუნიკაცია ქონოდა ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში რომ წერია რომ ადმინისტრაციული აქტის მიღება არ შეიძლება თუ ამ აქტის მიღების დროს ყველა დაინტერესებულ მხარეს პროექტს წინასწარ არ გააცნობ და შეაჯერებდა თანამონაწილეს ამ აქტის მიღების ეს პრინციპი ვიღაცის კაპრიზი კი არისო რომ დადგინდა ხო როცა შენ რაღაცა გადაწყვეტილებას იღებ ადმინისტრაციული აქტი იქნება კანონი იქნება კონსტიტუცია იქნება შენ სავალდებულოდ პროცედურებში გააქვს რომ საზოგადოებასთან ეს ყველაფერი უნდა გაიარო ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე რომ აი რაღაცა ორი კორუმპირებული ჯგუფი ერთმანეთს დაელაპარაკება იქ ვიღაცა თავის ფინანსურ და კორუფციულ ინტერესს ჩადებს საკითხში და ეს საკითხი გადაწყვეტილია და ამის იქით უკვე ვის რა ინტერესებს უკვე არავისთვის მნიშვნელობა აღარ აქვს ამიტომ არა დღეს ხალხი გამოდის აპროტესტებს რაღაცას მაგრამ რადგანაც მთავრობას ხალხის მიმართ ვალდებულებაზე მეტად უღირს ის ვალდებულები რომელიც რაღაცა ბიზნეს ჯგუფთან აიღო და იქ ფინანსური რაღაც აღებინცემობას ჰქონდა ადგილი ამიტომ ის ხალხს აღარ აქცევს ყურადღებას რამდენი ათასი შეიკრიბება იმისთვის მნიშვნელობა არ აქვს იმას ფული აქვს აღებული რა სხვანაირი ვალდებულებები აქვს აღებული და როცა ეს არჩევანი ქართულმა ოცნებამ და არსებულმა ხელისუფლებამ გააკეთა ხალხსა და ამ კორუფციულ გარიგებს შორის ეს მომენტი უნდა ყველას დაგვეჭირა და ალბათ უფრო აგრესულები და აქტიურები უნდა ყოფილიყავით ამ სიტუაციაში დინებას ვინც მიყვევით რაღაც ეტაპზე რა თქმა უნდა დავაშავეთ ვინც გვერდზე გავიწიეთ და აღარ მომიდომეთ ამ დინებას ბოლომდე გაყოლა ისინი გამოგვაცხადეს ქვეყნის და ხალხის მოღალატებად იმიტომ რომ სხვა არგუმენტი მაგას აღარ ქონდა ოფიციალურად გეუბნები შენ ეკაბესელიან და კიდე სხვათაშორის გიგაბოკერიაც აქტიურად და თქვენ ამოატიპტივეთ ის კრეტინიზმი რაც იყო ის
აა იმისი ზედა სასამართლოში ტიპების ეს არ აქვს წარდგენა თუ საცოდავად გამოიყურებოდნენ ჩვენც თეორიულად შეგვეძლო დავით რომ ხაი დიდი საქმე გააკეთეთ იმ განხილვებს ადმისულიყავი დავჯდებოდი სახში ტელევიზორში უყურებდი იმ განხილვებს და ყველაფერი ჩავდე ძალიან აკადემიურად რა ოცნების დეპუტატი დაუსვავდა იმას რაღაცა სულელო კითხვას წინასწარში დაგმებდა ის გაცემდა პასუხს და ყველა შეექნებოდა შტაბეჭდება აიმე რა კაი სასამართლო გვაქვს იმის ლუსტრაციას თავისი ფასი ქონდა რა მე მესმის რომ პოლიტიკური პროცესი ამეთი არ შეჩერდა ჩვენ მივიღეთ კლანის სასამართლოში მივიღეთ სასამართლო რომელიც არის მარიონეტული და ვიღაცის ჯიბეში ზის და დღეს მთელი მსოფლიო გეუბნება რომ ეს არის საშინელება მაგრამ აი ყველაზე უფრო ცით ამ წელს ჩვენ უფრო ერთგული ვიყავით ქართული ოცნების და 2012 წელს ჩვენ ვეუბნებოდით რომ ნუ გავაკეთებთ ამას და დღეს საერთაშორისო საყიდურები აღარ ექნებოდა მოსასმენი არც იმაზე იქნებოდა საუბარი ფულს წაგართმევით აღარ მოგცემთ დახმარებებს აღარ დაგიდგებით გვერდში ეს საკითხი მაშინ ჩვენი მხრიდან უფრო იმაზე დარდი იყო რომ ამ საკითხს გადაყვა ყველაფერი თუ რაიმე პოზიტივი მოიტანა ქართულმა ოცნებამ იმიტომ რომ არ შეიძლება შენ კონდეს მარიონეტული მთავრობა და ილაპარაკო იმითი რომ უფასო სახელმძღვანელოები ან უფასო ჯანდაცვა არის რა ეს იმდენად განსხვავებული ღირებულებით ისაკითხი და ინსტიტუციონალურად იმდენად აზარალებს ქვეყანას იმას რომ ის რომ მას რეალური მართლმსაჯულება არ გააჩნია მე მიმეჩნია რომ ეს სააკაშვილის ხელისუფლების თავარი აქილევსის ქუსლი იყო და ყველაზე პრობლემური თემა იყო რაც რამაც ფაქტობრივად ის სისტემა შეიწირა იმიტომ რომ სამართლიანი სასამართლოს ყოველთვის შეუძლია ბალანსი შექმნას რა რაც უცად არ გააკეთებს ხელისუფლება მე ვიცი რომ შემიძლია გავასაჩივრო წავიდე სასამართლოში ხა იურისტებისთვის მით უმეტეს ეს ყოველთვის გამოსავალია არ მეკცევა გამგეობა სამართლიანად მერია სამინისტრო მე მიმაქვს ეს მისი უკანონობა სასამართლოში და ეს არის ბალანსის სისტემა უფლებრივი თვალსაზრისით გარანტია იმის რომ ჩემი უფლება არ იქნება საბოლოო ჯამში დარღვეული და მე არ მომიწევს ევროსასამართლოში წასვლას ეს გარანტია სასამართლო უნდა შემიქმნას მაშინ არც პოლიტ პატიმარი იქნება ქვეყანაში არც უკანონო პატიმარი იქნება და ეს ადმინისტრაციული აქტებით ხალხის ინტერესების საზრდა გედევან მე მათს აქცენტ ახლა უცბად გამახსენდა ილია ჭავჭავაძე და ოთარ ამთქვი შედევრია ხალხო დამერწმუნეს შედევრი არის და ძალიან დიდი ნამძლავრი სასამართლო რეფორმა ჩაატარა რუსეთის იმპერიაში ალექსანდრე მეორის დროს ჩატარდა მათა ჩატარდა და მაშინ გამოჩნდა პირველად ეს ნაფიც საჯულთა ინსტიტუტი გაიხსენეთ რა გუბერნატორამდე მივიდა ეს ოთხარამდქრივი ქალი და ის ორი მამალი რომელიც აღარ მახსოვს ვიღაც შინოვნიკმა მოსტაცა და უბრუნეს აი ეს ის ყველაზე საშინელება არის როდესაც მართლმსაჯულებაში ეჭვი შეგეპარება არ შეიძლება ესეთი რაღაცეების დაშვება და ყველაზე დიდი უბედურება აი მე შენ და ეკაბესელია იყავით დეტონატორები იმ 10 რაღაცა გვარების დასახელების ფურცელი რო შემოაგდეთ და უყარეთ კენჭიო რო გითხრეს კარგი ქერით კარგი გააკეთეთ ეხლა მახსენდება ვიღაცა ქალი კაცო ჩემი დამლაგებელი უფრო ჭკვიანი არის ვიდრე ის ქალი რა იყო ეს აი შემთხვევითი ტიპების პარლამენტში ჩასმა ახლა მერიდება იცი რო თქვა ვიღაცა კლდიაშვილი კაცო იმ კლდიაშვილის მოგვარე ხმაიც არისო კაცო და საცოდავი რაღაცაა ისაუბრა გამისკდა გული ამის თანამოსამართლეები არ უნდა ყავდეს ძალიან ცუდია რაც ხდება ზოგადად მეორე მხრივ სწორედ ამ მოსამართლეებზე არის აგებული ის უსამართლობა რაც ქვეყანაში არის ახლა როცა მინისტრმა იცის რომ შენ ალტერნატივა არა გაქვს უნდა დაემორჩილო მის გადაწყვეტილებას ის უფრო უსამართლოცა უკანონოცა კორუფციაც მისთვის უფრო ესე ვთქვათ მისაღები სივრცის შემქმნელი, იმიტომ რომ მე ვიცი რომ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მივიღო სასამართლოში არ წავაგებ, ხო? იქ ყავს და და ის გაუტარანდგვის კონდა მაგის იმედი და არა, რატო არ უნდა ქონდეს? რუსეთის იმპერიის სასამართლო სისტემაში იყო შესაძლებლობა გაჭირებულ ადამიანს სამართალი ეპოვა. რა თქმა უნდა სასამართლო სისტემაში ყველაზე ცუდი გარდატეხები მოხდა სააკაშვილის დროს, მაშინ დაიწყო იმ სასამართლოს პოლიტიზირება და შეკვეთილი გადაწყვეტილებები და როცა ჩვენ ხელისუფლება შევცვალეთ, ჩვენი მორალური უპირატესობა სააკაშვილის ხელისუფლებასთან მიმართებაში უნდა განსაზრულიყო სასამართლოსთან დამოკიდებულების საკითხით. აი როცა
გადმოიბარა ქართულმა ოცნებამ მის მოსამართლეები და ფაქტობრივად უვადო მოსამართლებად აქცია და გადაულოცა და უფრო მეტი გარანტიები მიცა. შემთხვევითი ხალხის გარშე ჩავარდა და გააბანცეს. აი მე მეძვნა ესენ შემთხვევით ხალხი არ იყო, ის იყო ზუსტად ის ხალხი, რომელიც ეს კი შეეულებელია. ზუსტად იცოდნენ, რომ ეს იყო ხალხი, რომელიც არ გაიქცეოდათ ხელიდან. მოსამართობას ვერ იგუებენ ქართველები. მთელი საქართველოს ისტორია ამაზე დგას. მოსამართობას ჩვენ არავის არ პატიობდით. რატო ვერ ხდებიან ესენი? არ შეიძლება იცი სასამართლო დაიქვემდებაროს აღმასრულებელმა ხელისუფლებამ. არ შეიძლება რომ ერთ კაცის ხელში იყოს სასამართლოს, პროკურატურას, პოლიციას, ეს კრეტინიზმია. ეს არ ჩვენ ასეთ ტრადიციაში ამოყალიბდა რომ ან 100% მაქვს ხელისუფლება, ან 95 ფასი არ აქვს და ეს არის ზუსტად უბედურება. 100% ხელისუფლება ნიშნავს იმას რომ ხალხისთვის აღარაფერს აღარ გააკეთებ. ეს რომ მოსახლეობა გეუბნება რომ სისტემის გადასაჭრა ჰესი შენ შეიძლება დარწმუნებული იყო რომ ის ეს ქვეყნისთვის კარგია, მაგრამ ან ახერხებ და არწმუნებ იმ მოსახლეობას და თუ ვერ არწმუნებ, მაშინ ეს ქვეყანა იმათია და შენ ხელისუფლება გაქვს იმათგან დელეგირებული და შენ უნდა შეასრულო ის რაც იმას უნდა მოგწონს არ მოგწონს შენ უნდა შეასრულო ეს და როცა არჩევნები გაყალბდა მთავარი პრობლემა ზუსტად იმაში მდგომარეობდა რომ ამ არჩევნების გაყალბებით იმ ხალხს წაართვეს უფლება ხელისუფლებას პასუხი მოთხოვოს შეუსრულებელ დაპირებებზე. ну თუ მე მაინც ბიულეტინებს ისე გადავწე როგორც მინდა და ოქრომს ისე დავწე ხო მაშინ დაპირება შევასრულებ თუ არა რაფასი აქვს და რა აზრი აქვს მაგას ეხლა რომ 10 წლიან პროგრამებზე მიდის საუბარი 10 წლიან პროგრამას დავდებთ როგორ უნდა გამომივიდეთ ხელისუფლება ჩვენ რეალურად არ ვიცით ხელის აი ეხლა რატო დარჩა ქართული ოცნება ხელისუფლებაში რა უნდა და ისე რა აი 8 წლის ანგარიში რომ მოვისმინოთ ჩვენ მივხვდებით რომ თავარი ამოცანა ჩვენ რა წლის მანძილზე ხელისუფლებაში ყოფნის ყოფილა რომ ნაციონალები არ ყოფნიან ხელისუფლებაში. ესე იგი იმის იქით ჩვენ სხვა ამოცანა არ გქონია. ესე იგი ან სამუშაო ადგილები, ან ეკონომიკური მაჩვენებლები, ან სოციალური მდგომარეობა, ან იყო ეს დათქმები მდგომარეობა 12 წელს იყო, მაგრამ აღარ გაკეთდა. სხვათაშორის რაღაცებს 16 წლის არჩევნებშიც აპირდებოდნენ ესენი ხალხსონ. არც შესრულდა. აი ახლა ყველაზე ეშმაკობა ჩაითილეს შარშა და საერთოდ დაპირდა. ხო მე გულწრფელები მაინც იყვნენ, მაგრამ მეორე მხრივ არჩევნები გააყალბეს მე მაგის გამო, ხო? და თან გააყალბება ბატონ დავით არ იყო მარტო რაც უბნებზე მოხდა. თან მე ზუსტად ვიცი რომ უბანი არ გააყალბდება თუ იქ ერთ ადამიანს მაინც წინააღმდეგია. ესე იგი ესენი იძულებული გახდნენ რომ იყიდეს ყველა რა. უშიშროების მეშვეობით ისე დაელაგებიან თუ ესე სალქოში რომ შევიდო და ყველას მონაცემები ვინ იქნება უბანზე მეორე დღესვე იწყებდა უშიშრება იმ ხალხთან მუშაობას ვინ ესე თქვა თაფლყვერით ვინ მათრახით ვიღაცას ყიდულობდა ვიღაცას აშინებდა მაგრამ შედეგი იყო ის რომ ძალიან ბევრი უბანი ესე გახდა მსხვერპლი აი ამ ზეწოლის და მოსყიდვის და საბოლოო ჯამში ამ მრჩეულმა დაკარგა უფლება. მე ჩვენ აი ეს 2002 წელი გახსოვს თუ არა? მე ძალიან კარგად მახსოვს მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ სასამართლო შეიტანა გადაითვალოს უნდაო. მაშინ ესე იგი ეს ნაცმოძრაობა იძახდა რომ პირველ ადგილზე გავედი მე და ამ მომპარესთვის ბაჭო ძალიან კაი კაცი იყო მაშინ ცესკოს თავმჯდომარე. კომისია შედგა და გადათვალეს იცი? მაშინ ლეიბორისტებმა მგონი აღარ მახსოვს 4 თუ 6000 დაჯობეს ნაცმოძრაობას. თელი ისა თუ ჟურნალისტები სიგიდგრეთ იჩვრიდნენ, იცი? აი ჩატარდა გადათვლა. არც ერთი ისა რას ეძახიან ამას ტომარად თუ არ გახსნილა ამ არჩევნების დროს. ჯო მაშინ თუ ჯუმბერ ლომინაძე საწყალი კაც მაგი იყო კომისიის თავმჯდომარე. 18 თუ 20 კაცი იჩვრით. არ გახსნილა არც ერთი ისა იცი უბანი. გაიხსნა აი მა არ ექნებოდა ხალხს სასაყვედურო ამ ხელისუფლებას. არ იყო ეს არჩევნები. მანის გასაკი რა მე მაგ ინფორმაცია რომ საკულუბნებზე საერთოდ ხმის დათლაც არ მომხდარა რა. პირდაპირ ხმის შედგა. ეს კანონია ხო? მე პირდაპირ ბიულეტინები გადადეს, შეინახეს და რა შეძლოს ის ისინი აღწერე და გასო ناس მოძრაობის ისენის კი იყიდეს. უყველა გაიყიდა. არა, აბა სხვანაირად არ გამოვიდა და გაყალბა. იყიდება, იცი? ესა აი შენი ხმა და ყველაფერი დანა. არისო რა დემოკრატიული არჩევნები. ახლა არჩევნებს ნაცებიც ასე თქვა ამას უკეთესად არატარებდნენ, მაგრამ თახვები, მაგრამ ჩვენ ის ხალხმა არ მოიწონა იმათი მართველობა და ჩემთვის პრინციპული სწორედ ეს არის რომ თუ ნაცების დროს არჩევნების გაყალბება იყო ცუდი, ეხლა ვერ გახდება კარგი. ხო,
ხო ახლა იმის გამო რაცები არ უნდა დაბრუნდნენ ხელისუფლებაში ჩვენ ყველაფერს ხაზზე არ უნდა გადავსვათ იმიტომ ჩვენთვის პირადად ნაცები ხელისუფლებაში დაბრუნებული არიან იმიტომ ის სტანდარტი დაბრუნდა იგივე მოსამართლებით იგივე უშიშროებით იგივე ჩინოვნიკები და იგივე ბიზნესმენები ფაქტობრივად ყველა ვინც კარგად იყო და ვისაც ჰქონდა კეთილდღეობა შემოსავალი პოლიტიკური გავლენა საქართველოს დროს ისე არიან და ისე ჩაკრავენ მოსახლეობას და ფაქტობრივად რა შეიცვალა ხალხისთვის პოლიტიკურ ხელისუფლებას დაერქვა ნაციონალური მოძრაობის მაგალითად ქართული ოცნება თორე უსამართლობა ჩაგვრა და ხალხის აბუჩადაგდება იგივე სტანდარტებით და იგივე მეთოდებით ხდება ხა ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ მაშინ უფრო მეტი სისასტიკე იყო მაშინ მიტინგზე უფრო მეც ცემდნენ და სხვა პრიმეტი იყო მაგრამ საბოლოო ჯამში აი ესეთი სასწორი დადება და თქმა რომ აი ქართული ოცნება უფრო სასტიკია თუ ნაციონალური მოძრაობა ეს არის სწორედ ისაც ნაცებმა და ოცნებამ შეტენა საზოგადოებას რომ ამაზე ვილაპარაკოთ რომ ობიექტურ სტანდარტზე აღარ ვილაპარაკოთ და არ ვთქვათ რომ ეს ზოგადად უნდა დამთავრდეს რა ხალხის აბუჩა დაგდება უკანონობა და ხალხის იგნორირება პოლიტიკურად არ უნდა იყოს განსაზღვრული ხალხისა და ხელისუფლების ურთიერთობაში. აი, გედევან, ცოტა დრო მჩება და მართა მინდა ეს სოლიდარობა გამოუცხადო იმ ბიჭებს, ვინც აი ამ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წინ აქციებს. მე მართა აი გულწრფელად გევნებით, აი ჩემი ოპერატორი გაილახა იქა და ჩემი ჟურნალისტი მოჯლუგონები უთხრა, საზღრობა იყო რაც იქ ხდებოდა. ეს თავობა არ ვიცი ვინ ზიანდა რა ზიან სიმართლე გითხრა დიდი და აზრის არასდროს არ ყოფილვარ ამ კანტორაზე ბჭო აი უნიკალური აი ხო მეთვისგან გადმოგდებული სიკეთე არის გამოვიდა 16 წელს აფსოა გოგო და თქვა რომ აფხაზეთ საქართველო არისო რა მხელა მორალური უპირატესობა ქონია იმ სეპარატისტულ ხელისუფლებასთან შედარებით ამ იდეას რომ აფხაზეთ საქართველო ხე კიდე რაღაცა იდიოტური ხუთღიანი каранტინი მოუწყე და 4 ადამიანი უსიბისოდ მოკალით. აი თლიანად ხელისუფლების სოდვა არის. აი ამ კრეტინული გადაწყვეტილების ამ საკოორდინაციო მითიური საბჭოს რო 5 თვის ვადაში რა შვაში რაღაცა ეს იმიდან და ხოფიდან ხوار გადმოდიან არა ისინი არის ეს ჩვენი ტერიტორია აი ნამყოფი ვარ ის საზღვარზე იგეთ ამ ხარეს სოფელი არის გაზო და ჩანს იქეთა ხალხი როგორ ცხოვრობს და რით ცხოვრობს რატო არ უნდა კოდეთ თავისუფალი გადმოსვლისა და იქვე ჩაიტარონ ტესტირება აი იცი აი უპირატესობები იმდენი გვაქვს იმდენი გვაქვს ახლა არის ჩვენ აკვირდები თუ არა მოვლენებს აი ეს პოზნეროა საზღარი ტიპი თემი რუსული საზოგადოება აკებს საქართველოს რა кай ტერიტორიის პროპაგანდისტი და ნუ ასხიზე გადამხდარი ნაზირალა იყო ალტენი ოპერატესობები გვაქვს და უკარგავთ ამ ოპერატესობებს ესე არ არის კიდევ არა გეთახმებით ახლა მე როგორც უყურებ ამ ხელისუფლებას იდეოლოგიური თვალსაზრისით აი საერთოდ დაცლილია და ატროფირებული აქვს ყველაფერი საქმე ხო არა ინტერესებს ეს ნაწილი რა აი ყველაფერი დავიდა აღებ მიცემობ და ისეთი განცდამაქრო სახელმწიფოში კი არა ქარვასლაში ვცხოვრობ. ისე რა სწორი. აი ყველაფერი დავიდა მაქამდე რომ აი იყიდე გაყიდე რა. ამის იქით უკვე ქვეყანა აღარ ვითარდება. იქ მორალი, სულიერება, ინტელექტი, განათლება, რაღაც ღირებულება. აი ყველაფერი დაფორდავდა ფულზე. არჩევნები ფულია. შე, სწორედ ეს, ბაჭო, აპატია გედევან მოვასწრომიდა რა, 3 თუ 4 წუთი დავშა და გითხო პეტეს. სანამდის და გადაცემა დაიწყებოდა. კეთევან მოთქვა გენიალურად მარტივი რაღაცა იცით და რისთვის მიდიანო ხელისუფლებაში რომ ქონება წაიღონ სახლში არ არის სწორი იცით და საჩვენს გედევაში ჩიმაც ჩერჩილი იყო თუ არავსები 61 წელს ვიღაც ახალგაზრდა აიმას რა ქვია კონსერვატორს უთხრა რომ აი იციო მე რატო შემოვედი პოლიტიკაში და мотиваცია რა მქონდაო აი გარკვეულია мотиваცია პატივ მოყარეობაო ა პატივ მოყარეობაც არ მუშაობს აი ის რო ქონება დააგროვონდა ეს უნდა განიცმინდონ ეგეთებისგან პოლიტიკა უნდა და წავიდეს აქედან არ შეიძლება იცი პოლიტიკური ეს რა ქვია ორგანო არის პარლამენტი პარლამენტში სუფთა ხალხი უნდა იყვნა პატივ მოყარეები მაგრამ გამდიდრების ეს ცენტრი არ უნდა იყოს პარლამენტი აი მივახცევთ ამას გედი ზაი მაგასთან დაკავშირებით ვისარგებლებ შემთხვევით და მსმენელს მიმართავ აი ძალიან კონკრეტული რაღაცით რა
ყველა უნდა თავის თავზეც გაბრაზდეს რა. ასეთი დამოკიდებულება არ უნდა გქონდეს ცხოვრებისადმი. ახლა ვუყურებთ ტელევიზორში ვიღაცები კამათობენ და იმისი განცდა რომ ეს მე არ მეხება არის ყველაზე დიდი ვთქვათ დანაშაული ჩვენი მხრიდან და სანამდე ჩვენ არ მივალთ იმ დასკვნამდე რომ ვიღაცა შეგნებულად ცდილობს გააქციოს მდგომარეობა ჩვენ სამშობლოში და გავგდევნოს ამ ქვეყნიდან და იმ ვიღაცას პასუხი უნდა მოვთხოვოთ იმიტომ რომ პირდაპირ გვეუბნებიან რომ თქვენთვის აქ სამუშაო ადგილი, სოციალური რეალიზაცია და საერთოდ საცხოვრებელი პირობები არ იქნება. წადით ევროპაში, ისრაელში, ამერიკაში და იქ მიხედეთ თქვენ თავს და ეს ჩვენი სახლია, ჩვენი სამშობლო აქედან ჩვენ ვინც ყრის, ის ჩვენი ნომერი პირველი მტერია რა და არა აქ მნიშვნელობა რუსი თავისი ტანკით გაყრის. თუ შენი მთავრობა იმით რომ შეგიქმნის აქ საშინელი ცხოვრების პირობებს. დღეს ისაა ჩვენი მთავარი მტერი, ვინც ჩვენ სამშობლოში გადაწყვიტა რომ მდგომარეობად გააქციოს და ქვეყნის გარეთ გავყაროს. ამიტომ არანაირი მორალური უფლება არ აქვს ამას გვერდიდან უყუროთ, ვიყოთ რაღაცა ინერტულები და დინებას მიყვეთ. ჩვენ ჩვენი სამშობლო არ უნდა დავკარგოთ. პირიქით წავართვათ იმათ, დავიბრუნოთ ჩვენთვის ჩვენი სამშობლო და მივხედოთ ამ ქვეყანას. ეს არის ერთადერთი სწორი არჩევანი, ესაც საქართველოს მოქალაქე და ამ ქვეყნის შვილი მიიღებს. მე დარწმუნებული ვარ ბატონო დავით, რომ ჩვენ ხელში ეს ყველაფერი, რა როცა წუწუნებ და რა გვეშველებაო და აი ეს ფრაზა გვეშველება რამე, აი ამას ვინც სვამს ამ კითხვას რა, აი ის არის ამ ქვეყნის განაჩენის გამომტანი პირველ რიგში. ამ გვეშველება თუ ჩვენ გვენდომება რომ გვეშველოს, გვენდომება რომ ეს ქვეყანა გამვითარდეს და რაღაცა ეშველოს, ავირჩევთ სწორ არჩევანს, არ გავიყიდებით, არ დავთმობთ ამ ჩვენ სამშობლოს, არ გავიქცევით ამ ქვეყნიდან, მაშინ გვეშველება და თუ ჩვენ გვინდა რომ ვიღაცა გამზადებული კეთილდღეობა მოგვიტანოს, ვინც მაგას დაგპირდება, მოგვატყუებს, ყველა შემთხვევაში მოგვატყუებს რა და ყველაფერს გააკეთებს რომ მე ამ ქვეყნიდან გავყაროს. კარჩევა უნდა ვისწავლოთ ალბათ, ხო? რა ვიცი, ყველა მომდა და სხვანაირად შეხედოთ ამას. აი პასიურობა და ამღუპელია ესეთ პატარა ქვეყნის და ყოველ ადგილზე, სადაც კი არჩევითობის რაღაცა ის არის, იცით, გამოწვევით უნდა შევისწავლოთ, ბინარიან რა უნდა და რისის მოდიან. თქვენ ხელში ეს ხალხი. მიხედოთ ამ საქმეს და უფრო მე თუ ვკითხავთ უფრო თავისუფალი და ლაღი იქნება ჩვენი ცხოვრება. მადლობა გედევან, მართლა გამიხატა რომ აშენ ხარ ჩვენი სტუმარი, ბევრ თემას ვეღარ შევეხეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გიან ყველა გაერკვევა სად არის სამართალი და სად არის უსამართლობა. მადლობა, გებშედობებით მე პირადად და მინდა დაგიანსოთ აცნახევარზე. ძალიან საინტერესო დისკუსია იქნება, ძალიან ბევრი გამოწვევები დაგვიგროვ და ამ დღეებში და ამის ილუსტრაცია იქნება ნინო ჯანგირაშვილთან. კარგად იყავით, ხვალამდე გემშვიდობებით. გაიძლიერა იმუნიტეტი და დაამარცხე ვირუსები. შეიძინება ესპეში გრიპისა და გაცების სამკურნალო მედიკამენტები 25-დან 50%-ამდე ფასდაკლებით და მიიღეს საჩუქრები. იზრუნე ჯანმრთელობაზე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართ